თქვენ იმყოფებით დილისა მინისტროში. დილისა მინისტრო. გრადი გარდობა. დემოკრატიული საქართველოსთვის. Șansi imisa rom ძალიან ბევრი ევარჯიშა და შედეგიც მიიღო უკვე ნინა თიბილაშვილს აქვს, ის არის არამოფარიკავე და მსოფლიო ჩემპიონი, ირმა ხეცურიანი კი მსოფლიო თასის გათამაშების ოქროს მფლობელი და სწორედ ქართველი პარასპორტმენების მიღწევებს და წარმატებებზე ვისაუბრებთ გადაცემის დასკვნით ნაწილში. დაახლოებით 40 წუთში შეგახვედრებთ მე ამ ადამიანებს. ნინა თიბილაშვილი გვეყოლება გადაცემაში სტუმრად. Când îmi copiezi dilisa ministrului, dilisa ministru, gradi gardoba, democrații unii, secatul ăstuiesc.